ეს დავდოთ. აქ, აუ, კაი რა, ესეთი თარო გამიკეთი, არ მაინტერესებს, რომ წიგნები დავალაგო. ვიყიდე აი ეს რკინის და ხის მასალა და გავაკეთებ ლამაზ ტელაშს. ეხლა ეს ფიცარი. მილად, ეხლა ეს ფიცარი დავხერხოთ 3 ნაწილად და შეუდგეთ საქმეს. აი ესენი იქნება ჩვენი 3 თარო და ამ რკინებით გავაკეთებთ ძელებს. მაგრამ სანამ ავაწყობთ, გავატაროთ ფრეზე, რომ ლამაზად მოუმგვალოთ გვერდები. დამეთანხმებით, რომ აი ესე ბევრად ჯობია. ეხლა დავშკურკოთ. ნახეთ რა სლიკინა, მარათან პუტინივი თეთრია. ამიტომ ცოტა გავამუქოთ. ალბათ მეთანხმებით, რომ მუქი ყავისფერი ბევრად უფრო მოუხდება, ვიდრე ეს ფითქინა ფერი. ბევრად გალამაზდა. ეს უკვე სხვა საქმეა. ეხლა დროა გადავჭრათ ეს რკინები. აი ესე საკაიფოთ და დავხრიტოთ თაროები. შეგვიძლია ავაწყოთ. აი თუ რომ რატომ ეძახიან კაკუნას. მე მგონი ძალიან ლამაზი გამოდის, არა? ეხლა ზეთი გადავუშვათ და დავდგათ ოთახში, რომ ნახოთ რა გამოვიდა. ვიდეო შეიძლება ძალიან მარტივი გამოჩნდა. ძალიან ბევრი დეტალები აქვს, რომელიც ზუსტად უნდა გააკეთო, რომ სწორი გამოვიდეს. მაგარ ვიძეა, წამო დავალაგოთ რაღაცები, ნახოთ ერთი როგორ მოუხდება. აჰა, თეო. და დაალაგე ხა რაც კიდე. აუ, მართლა რა ლამაზია. Miracle Blade-ის აუ ეგ არ უნდა მეთქვა. ამ თაროების ფასი არის სულ რაღაც 200 ლარი. ხოლო მისი შეძენის შემთხვევაში საჩუქრად გადმოგეცემათ გახეხილი ყველის სპეციალური შესანახი კონტეინერი. აუ ეს არ უნდა მეთქვა. მოკლედ, ამ თაროების ფასი არის ზუსტად 200 ლარი. 200 ლარი.